უსიყვარულოდ ვერ თევზი ცოცხლობს და ვერ ზღვის ფკერზე მწოლი ქვებია, ისე ეტრფიან იმტკნარ ბუნებას, როგორც შობამდე ტყუპი ძმებია. არადა ამ სიყვარულმა ტკივილთან ერთად ბევრი ჩვენგანი ჭკვიდან აგვრია, ვეფხვის ტყაოსნის დამწერ ავტორმა კი ვეფხვის ტყამხთელსაც სრემლი აღვრია. არ შეუშინდეთ ამ ტკბილ სიყვარულს და არც ამ არმლოდ მწარე ტკივილებს, ჭიშჩილსალ ხინშის ლოცვით უმღეროთ, რომ არ მივეცეთ გულის ჩივილებს. ის ვინც კარგია, ერთსაც არგია, ვინც არ ვარგია გზა დაულოცოთ, იმ სიყვარულსაც და ამ ტკივილებს, ვინ ჩვენ გვიგზავნის, მასეც ვილოცოთ. ტკივილს და სიყვარულს ყველა განიცდის, ის ვინც ცოლს ირთავს და ვინც თხოვდება, ყველა არსებაც ამას განიცდის, სული კი არ ვიცი, ვის არ ცხონდება. აი, ეს არის ჩვენი ცხოვრება, როცა მოვკვდებით სული გცხონდება, აში მოდით ყველამ ერთად ვიმღეროთ, იქ რომ შევხვდებით, მოგვაგონდება. ჩვენ ვერც გარემტერი ვერას დაგვაკლებს და ვერც ეს ჩვენი ავყვავყორნია, თუკაც სიყვარულს ღმერთს გაუტოლვებთ, თავს აღარ ისჩენს ერში ბრბონია და როცა ერში არ გვეყოლება, აღარც ყავყორნი და არც ბრბონია. მერე ჩვენ უკვე ვეღარ დაგვჩაგრავს, ვეღარც პუტინი და ვერც ბორია. ის ვინც კარგია, ღმერთსაც არგია, ვინც არ ვარგია, იქნებ უშველოდ იმ სიყვარულსაც და ამ ტკივილებს, სიკვდილის დროსაც ლოცვით უმღეროთ. თქვენ გეხუტუნეთ ნამდვილო ქართველობო, სულებში, გულებშიც და თვალებშიც.